სამიოთ თვეში 26-ის გავხდები უკვე. დასანანია, მაგრამ უკვე ფაქტია რაშიც. სიცივე ისე შეეპარა დათოვლილ მუხლებს, როგორც ეჭვები ეპარებათ ქმარგაყრილ ქალში. სიცივე ისე შეეპარა ჩემს მყუდრო ბინას ფანჯრის რაფაზე შემოდგმული ცივდება ყავა. მე ხომ უბრალოდ ქალი ვარ და ამიტომ მტკივა. მე ხომ უბრალოდ მარტოობაც მუცლიდან დამყვა. შენ ხასიათი, მე დღითი დღე მეცვლება ნირი, შენ არ გიყვარს და მაინც წითლად ვიღებავ ტუჩებს. შენთვის ქალი, სხვისთვის მხოლოდ უმსგავსო შვილი, თებერვლის ამით ჩემს ლილისფერ განწყობას ვურჩევ. მაღალ ქუსლებზე შევდეგი და მომიხდა კარი. მოვლენებს უკვე ვაფასებ და სხვაგვარად ვხედავ, ბოლო დროს ხშირად თვალს ვაყოლებ ფეხმძიმე ქალებს და უფრო ხშირად მინდება, რომ მეც გავხდე დედა. სამიოთ თვეში 26-ის გავხდები უკვე.